ქართული ოცნება ოპოზიციის წინადადებებს არ თანხმდება და მათ კლასიკურ დებატებს თავაზობს. შეგახსენეთ, რომ ხელისუფლების ოპონენტებმა დღეს ერთობლივი განცხადება გაავრცელეს და მოუწოდეს ქართულ ოცნებას მიიღოს მონაწილეობა დებატებში ყველა ნაციონალური მაუწყებლის მონაწილეობით. მარტა ქურასბედიანმა მოისმინა ქართულ ოცნებაში გაკეთებული განცხადებები. ჩემი კოლეგა ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. მარტა, რას ამბობენ მმართველ გუნდში ოპოზიციაში გაკეთებულ განცხადებებთან დაკავშირებით? თავდაპირველად დავიწყოთ მაიკ პომპეოს ვიზიტის შეფასებით. ირაკლი კობახიძემ თქვა, რომ ვიზიტი იყო მნიშვნელოვანი გამომდინარე იქიდან, რომ უკვე ახალი ადმინისტრაცია უნდა იყოს ამერიკის შეერთებულ შტატებში და სწორედ ასეთ პირობებში ეს ვიზიტი არის საკმაოდ მნიშვნელოვანი სტრატეგიული პარტნიორობის გამყარების გაუმჯობესების თვალსაზრისით, მიუხედავად იმისა, რომ წინა ადმინისტრაციის, ანუ ამ ეტაპზე ჯერჯერობით მოქმედი ადმინისტრაციის ერთ-ერთი მაღალი თანამდებობის პირია მაიკ პომპეო. ამის მიუხედავად ეს ვიზიტი არის მნიშვნელოვანი თავისი გზავნილებით. ბუნებრივია, გზავნილებთან დაკავშირებით ჩვენ ვკითხეთ ირაკლი კობახიძეს, რა მეტი დეტალი იცოდა მან იმ განცხადებების გარდა, რომელიც მაგალითად საგარეო საქმეთა მინისტრისგან გავიგეთ. ბუნებრივია, მან ვერ უარყო ის, რომ არჩევნებთან დაკავშირებით იყო საუბარი, თუმცა დეტალებზე არის საუბრა და თქვა, რომ არჩევნების ნაწილი განხილული იყო, თუმცა ის, რომ მაგალითად არჩევნების კონტექსტში იგივე ოპოზიციასაც მოუწოდეს, როგორც ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი, ასევე მაღალჩინოსნები იმასთან დაკავშირებით, რომ დაიკავონ საკანონმდებლო ორგანოს ტრიბუნები, ეს არის მნიშვნელოვანი გზავნილი როგორც ხელისუფლებისთვის, ასევე ოპოზიციისთვის. საქართველოში მაიკ პომპეოს ვიზიტი ახალ სტიმულს შეძენს ქართულ-ამერიკული სტრატეგიული თანამშრომლობის კიდევ უფრო მეტად გაძლიერებასა და გაღრმავებას. 2012 წლიდან ჩვენი ხელისუფლების და საზოგადოების უმთავრესი მიღწევა, სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები და ზუსტად ამ ვითარებაში ჩატარდა არჩევნები 2020 წელს, გულისხმობთ ამ საპარლამენტო არჩევნებს, რაც დაადასტურა ყველა საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიამ. შესაბამისად, ვიგებთ ამ გზავნილს ზუსტად ისე, როგორც გაიგეს ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა, ხო? ეს არის კონკურენტული არჩევნები, ეს იყო არჩევნები, რომლის ფარგლებშიც იყო, ასე ვთქვათ, დაცული ფუნდამენტური უფლებები. ეს დაადასტურა ყველა ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორმა და რა თქმა უნდა, ასე უნდა გავიგოთ ჩვენ მაიკ პომპეოს განცხადებაც. ნახევარ საათიან ბრიფინგზე ირაკლი კობახიძემ ბუნებრივია ისაუბრა ოპოზიციაზე ხელისუფლების ოპონენტებთან დაკავშირებით. მან თქვა, რომ ისინი კვლავ დესტრუქციულ გზას ადგანან, გამომდინარე იქიდან, რომ დღესაც ვიხილეთ ასეთი მნიშვნელოვანი სტუმრობისას აქცია, მიუხედავად იმისა, რომ ეს იყო მდუმარე აქცია, ეს იყო პროტესტი და რას აპროტესტებდნენ ოპოზიციური პარტიების ლიდერები, მან ვერ გაიგო. ის მოუწოდებს ოპოზიციას, რომ დაინაცლონ უკვე საკანონმდებლო ტრიბუნასთან და თუ რაიმე პრეტენზიები აქვთ ხელისუფლებასთან, კანონმდებლობასთან და იგივე ცენტრალურ საარჩევნო კომისიასთან, გამოიყენონ საკანონმდებლო ტრიბუნა იმისთვის, რომ ეს მათი კრიტიკული მოსაზრებები და პრეტენზიები სწორედ მეათე მოწვევის საკანონმდებლო ორგანოდან გააშღერონ. მედი ჩვენ აუცილებლად უნდა დავიტოვოთ, რომ ისინი შევერთებიან საპარლამენტო პროცესს, გარკვეული ზაობა პარლამენტში შესვლასთან დაკავშირებით კონკრეტულ პოლიტიკოსებს აქვთ. ეს პროცესი გაღრმავდება, ჩვენ თქვით, რომ არის გარკვეული პროცესები ოპოზიციის შიგნით. დღეს სამწუხაროდ ჯერ კიდევ ძლიერია სააკაშვილის გავლენა ოპოზიციონერ პოლიტიკოსებზე, თუმცა ყველაფერი მიუთითებს და მიანიშნებს იმაზე, რომ სააკაშვილისგან კონკრეტული პარტიები და პოლიტიკოსები დამოუკიდებლობას მოიპოვებენ. მიუხედავად იმისა, რომ საკანონმდებლო ორგანოს ყოფილი ხელმძღვანელი მოუწოდებს ოპოზიციას, რომ დაიკავონ საკანონმდებლო ტრიბუნა, ამის მიუხედავად დიალოგისკენ ეპატიჟება და ამბობს, რომ მესამე რაუნდი აუცილებლად გაიმართება, ამის პარალელურად ის ოპოზიციურ სპექტრს უწოდებს პრორუსებს და ამბობს, რომ მაიკ პომპეო სწორედ იმის გამო არ შეხვდა ოპოზიციას, რომ ისინი არიან პრორუსები. შესაბამისად, მათი, ასე ვთქვათ, მათი ფასადური დამოკიდებულება, რომ თითქოს ისინი არიან ამერიკის ერთებული შტატების, ასე ვთქვათ, პოლიტიკის მიმდევრები, მაგალითად, ან მათ აქვთ ღირებულებები, სწორედ დასავლური ღირებულებები, ეს არის ფასადი გამომდინარე იქიდან, რომ მათ მაგიდას უსხედან პრორუსები. ასეთია ირაკლი კობახიძის შეფასება ოპოზიციის მისამართით. ხედავთ, რომ რუსული საქმის კეთებელი ოპოზიცია ყველა არ გამყავს, რა თქმა უნდა, ერთ ქვაბში ყველა სარხარშავთ, მაგრამ როდესაც საუბარია მთავარ პოლიტიკურ პარტიებზე, ისინი რუსულ საქმეს ასევე
ირაკლი კობახიძემ დღეს კიდევ ერთხელ მოუწოდა ოპოზიციას, რომ გამოიყენონ მედია იმისთვის, რომ გაიმართოს დებატები. ტელეკომპანია ფორმულამ შესთავაზა სწორედ ბრიფინგზეც, რომ ტელეკომპანიის ეთერი გამოიყენებინათ და დამსხვდარიყვნენ როგორც ხელისუფლების, ასევე ოპოზიციის წარმომადგენლები და სწორედ ფორმულას ეთერში გამართულიყო ეს დებატები, თუმცა ირაკლი კობახიძემ არჩია ტელეკომპანია რუსთავიორი და თქვა, რომ ის ისურვებდა სწორედ ამ ტელეკომპანიის ეთერში დამსხვდარიყვნენ როგორც მართველი გუნდის, ასევე ოპოზიციის ლიდერები.